შვენი ნანიკო ხაზარაძე. შემოგვიერთება ძალიან ცოტა ხანში მოვიდა უკვე. და იცი ძალიან მოდი. ხალბატონო ნანა. არა, მიკროფონი სახელი გავიგე და პირდაპირ არაჩვეულებრივად გამოიყურებს. დედა, რა კარგია. ვაიმე, დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს კომპლიმენტების დღეა და უბრალოდ თქვა ნანიკმა, მაგიტო არ არის ეს. ჩვენ დავაწესეთ კომპლიმენტის საერთაშორისო. მე შე ძალიან მომწონხარ. იცი რა, აი ხა თან მსხვენია. ერთია კომპლიმენტს რომ გეუბნებიან და მეორეა იცოდე მისი მიღება. მე წლები დამჭირ და იმისათვის რომ კომპლიმენტის მიღება მესწავლა. დედასფიცა ვარ. ეხლა ბოლომდე არ ვარ კომფორტულად, მაგრამ ნუ მიხარია. აღარ გეტყვი რომ კარგი რა, როგორ ვარ ეხლა მელამაზე, ადრე ვიწყებდი მეც საწინააღმდეგო სანწიცებას. რა შეიძლება მაგითო შე მეწინააღმდეგო, ყველაფერ არ შეიძლება. მე ვიქნები უფრო მშვიდად. ხოდა მართლა ძალიან კარგად გამოიყურები ამის გამო და კიდევ ერთხელ უნდა აღვიდეთ. ისეთი თემა შევარჩიეთ დღეს. მგონია რომ ყველასთვის მნიშვნელოვანია რაღაც პირადი სივრცის მნიშვნელობა, ხო? იმიტომ რომ აი ყველა ფსიქოლოგს რომ მკითხო, როდესაც გავდივართ კონსულტაციას და ასე შემდეგ, ყველა ფსიქოლოგი გეკითხება რომ გააქვს ჩვენ პირადი სივრცე. შენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს პირადი სივრცის ქონა და გაქვს თუ არა, რა თქმა უნდა. აი რაღაც მე ისე როგორც შეიძლება მჩება ხოლმე რომ ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე მაქვს და გარკვეულ ეტაპზე თითქოს ვკარგავ აი ამ სივრცეს. ან თვითონ რაღაც ამ როცა განსაზღვრავ პირად სივრცეს შეიძლება დააწესო ეს რაღაცა საზღვრები გარეთ, ანუ სამსახურში, თქვათ არ დააწესო სახლში, მეგობრებთან და აი თუ გაქვს ასეთი რაღაცა. კაცი რა, აი ეს დაწესებული არ მაქვს, რომ მაგალითად საკოსთან უნდა გახსნილი მქონე საზღვრები დახვასთან დაკეტილი და კახასთან საშუალოდ. ადამიანები ვართ, ხშირ შემთხვევაში ჩვენი ემოციები გჯობნის და შესაძლებელია რაღაც ეტაპზე რაღაც გარემოებაში ვერ დავიცვა ჩემი საზღვრები, მაგრამ ამაზე მუშაობაც უნდა ვისწავლოთ, რომ როგორ აღვადგინოთ ეს საზღვრები და როგორ დავიბრუნოთ ის ჩვენი თავი. ეს ძალიან რთულია. მე ვიცი, რომ ძალიან მარტივია სადღაც სტუდიიდან სკამზე ჯდომა და აქედან ხალხის დამოძრა. თუმცა ესეც დრო მასწავლა, როგორ ვიყო დაცული, მაგალითად თქვენ არაფერს არ მერჩით, ვიცი და არც არაფერს არ დამიშავით, მაგრამ ადამიანებს ყველაზე მაინც ადამიანების გვეშინია და სულ უნდა ვცდილობთ რომ ჩავიკეტოთ, მაგრამ როდესაც ამას ვკითხულობთ ლიტერატურას ცნობით დღეს ინტერნეტის სავსე ამ და გვარი ტექსტებით შეგვიძლია რომ ჩვენ თვითონ კუსტარულად ვისწავლოთ ამ ჩვენი საზღვრის დაცვა, რაც აუცილებელია ჩემთვის. მე რო კარგად ვარ, შენც კარგად ხარ, შენც და ყველა მთელი სამყარო. მე თუ სუდათ ვარ, ავტომატურად სუდათ არის ჩემის გარშემო ყოფები. ასე რომ აუცილებელია მე. ხო, მაგრამ როდესაც ხარ საჯარო პერსონა, უფრო რთულია რაღაც პირადი საზღვრების დაცვა, მაგალითად ინტერვიუების დროს, ხო? როდესაც რესპონდენტი თავად ხარ. შეიძლება რაღაც ისეთი შეკითხვა დაგისვან, რომელიც არ ღვევს პირდაპირ შენს პირად სივრცეს და შენ მოგერიდოს მითითება ჟურნალისტისთვის, რომ იცი რა არის აი ეს რაღაცა ჩემი პირად, თუნდაც პირდაპირ ეთერში როცა ხარ. ხო, აი ამას როგორ ახერხებ, როგორ რამდენად უშვებ, მოკლედ ჟურნალისტი იქნება თუ სხვა ადამიანი, ხო? მე იმდენად თავად ყველაფერზე ვლაპარაკობ, რაც ჩემს ცხოვრებაში იქნება, იქნება ეს ვიღაცისთვის მისაღები თუ არა, იქნება ეს პოპულარული ნაბიჯი თუ არა. ანუ აღარ ვუტოვებ საბაბს ვინმეს რომ რაღაცა კრიტიკული კითხვა დამისვა. მე ყოველთვის ღია ვარ ნებისმიერ კითხვაზე და მე მგონი უხერხული კითხვა არ არსებობს. ვარი ხელფასი რამდენი გაქვს. ხო, ტაქტა შეკითხვები როგორ არის? ტაქტოც არსებობს, კი, მაგრამ რა ვიცი, იმიტომ გვაქვს ჩვენ რაღაცა კულტურა აღზრდა, რომ ეს უხერხული კითხვა ლაკონურად რაღაცნაირად გადავაკეთოთ და მიმართულება შეუცვალოთ. ხო, შენ დისკომფორტს არ გიქმნის, ხო? შენ გაქვს უფრო სწორედ იმის უნარი, რომ ხო რაღაცა ერთ ისე შეცვალო, შემოატრიალო და შემდეგ პასუხი გასცე, უპასუხოდ არ დატოვო. რა თქმა უნდა, ბრაზდები კიდევაც და ძალიან ბრაზდები, მაგრამ მეტნაკლებად ვცდილობ ლავირებას, რომ არც ის გავაღიზიანო და არც ჩემი თავი არ დავიზიანო. აი, არასდროს არ გაღიზიანებ და რომ სიტყვაზე სანამ მეორე ოჯახს შექმნიდი, რომ აი რატო არ თხოვდები მაგალითად? არა, ეს პირველ გათხოვებამდე იყო. მუსიკა სტუდიაში. ბუსმო უნდა ახლა ჩემთან ერთად. არა, დრონია, ეგ პატარა დრონია რა. დრონები ყავს უფრო პატარა ბუზები ვიდრე. ესე იგი, 11 წლის ვიყავი, როდესაც გავთხოვდი 30-ის და ეს ტრაგედია. აა იმ დროს ხო ის იყო. ნუ ეხლაც არ ვაკლებთ რიგ შემთხვევაში, მაგრამ კი, ეს იყო კითხვა, რომელიც მე პირადად ცხოვრებას მიფუჭევდა, მაგრამ არც ისე მინდა გითხრა. ეს დღევანდელი გადმოსახედია რა, ალბათ არც ისე, არც მაშინ, რომ ზუსტად ვიცოდი რომ არავინ არის ისეთი მევისთვისაც ახლა ამნაბის გადავდგავ და ეხლა ყველა იმიტომ რომ დავაკმაყოფილო ოჯახის და საზოგადოების მოთხოვნა ასე პირდაპირ ბრმად ვერ გავყვებოდი იმ თაყვანისმცემლის რომელიც ხავდა, მაგრამ ჩემთვის იმ დღეს თვითონ ცოტა ამეტირა ჩემ თავზე. ვაიმე, აი მართლა ბევრი თაყვანისმცემლები მყავდა რა, მაგრამ არავის არასოდეს ჩემს ცხოვრებაში ჩემი ცოლობა არ უთხოვია. ცხელი არ უთხოვია. ერვე კარებოდენ, აი მეტრო საზოგადოები მქონდა ცოტა. ხო, აი ეს უნდა მეთქვა, იქნები იმიტომ არ უთხოვიათ რომ შენ ქონდა რაღაც საზღვრები, ხო?
და ფიქრობდნენ რომ აზრი არ აქვს, ანუ არ გამოსაშიში ვიყავი თითქოს. თუმცა არა. იცი რა, პირად სივრცით დავიწყეთ ჩვენ ლაპარაკი და რაღაცა პირად სივრცე და ხო, პირად ცხოვრებაზე გადავდოთ. მე მგონი რაღაცნაირად ეს უნდა გაიმიჯნოს. აი, პირად სივრცე ხო ძალიან მნიშვნელოვანია დღის განმავლობაში, თუნდაც ხო, აი, სიტყვაზე ყავს ოჯახი რა, მეუღლე, რაღაც შვილი თუ შვილები და ასე შემდეგ და რაღაცა შენი საქმეები გასაკეთებელი. რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის აი კონკრეტულად შენთვის გამონახული, თუნდაც 9:30 საათი ან 1 საათი, როცა შეგიძლია უბრალოდ ან ჩამოჯდე, ხვდები? ან სიტყვაზე ეზოში ჩახვიდე, ან აივანზე დაჯდე. აი რაღაც რიტუალი თუ გაქვს ეგეთი, რომელიც რაღაც აი ამ პირობას ქმნის შენთვის და ეს მე დღის განმავლობაში გაძლევს უკვე мотиваციას, იმიტომ რომ მეც მქონია ცხოვრებაში და ნუ ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცა კონკრეტული დრო გამოვყო ჩემ თავს, იმიტომ რომ ეს რაღაცა ეგოისტური მომენტი კი არა, ეს პირიქით მაძლევს ძალას, რომ მე ბევრად უფრო ადეკვატური ვიყო რეალობასთან. გონია რომ აუცილებელია. აუცილებელია. აი ახლა მეც ცხოვრობ მე ჩემი მეუღლე, ჩემი შვილი და კატა. ისე ვახერხებთ რომ ოთხივეს გვაქვს ჩვენი სივრცე. არასოდეს არ გუშვით ერთმანეთს. აი გუშინ მაგალითად სახლში ადრე მივედი, მოხდა ისე რომ 3 საათზე უკვე სახლში ვიყავით, 3 საათიდან ანუ სტუდიო თუ როგორ არის სამზარეულო საღები მაქვს ერთად. აი ტაღზე რომ დავჯექი არ ამბა. არც არავის კითხვა დაუსვა ზედმეტი, ანუ ჩვენ ხვდებით ვის როდის გვჭირდება მაგალითად სიჩუმის საათები, ვის როდის გვჭირდება. ამ დროს არც არავინ არ თხოს რომ ჩაი დამისხი საჭმელი გამიკეთე. ყველა ცემთ ერთმანეთის დროს და სივრცეს პატივს. აა სხვისთვის შეიძლება ცოტა უცნაური იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ჩემთან სტუმრობისას აღმოვაჩინო ლილი შეკეტილია თავის ოთახში, პირობიტად ლევანი სადღაც შეკეტილია, მე აქეთვარ. და შეიძლება იფიქროს სახში კონფლიქტია. კონფლიქტი კი არა, პირიქით პატივს ცემთ ერთმანეთს. არ ვეტენებით კითხვებით. დედიკო შეა მოდი ჩა. ხო და აიახანდა როგორ მიდიხარ და როდის რა? აი 50 წლის ხვდები და მე მგონი დრო არის რომ აი ხო იცი რა, აი ხო ნახე რაღაც ძალიან რთული დასაჯერებელია. ხო იგონე. რასაც ამბობ. მე მგონია რომ აი ჯაჯო მასალა რო სუ ქვია და ამიტომ არა შეგიძლიათ თქვა უბრალოდ ვერ დაგიჯერებთ მართლა მე არასდროს არ მჯერა. ნუ კომპლიმენტების დღეა და მიიღე. იგი არა ისა რა კომპლიმენტი და კაი რა შენ მოყვედი ნამდვილად რეალობა გულით რა რეალობა ისე რა გინერეთ ყოლის თქვა რადგან დღეს ჩვენი თემა არის ეს პირადი სივრცე და პირადი საზღვრებით მაინტერესებს ფამილიარობასთან როგორ ხარ მე მაგალითად ყველაზე მეტად მაღიზიანებს ფამილიარული ადამიანები ანუ როდესაც რაღაცა აი მართლა არ ზღარიციან არაფერი, პირდაპირ ან თუნდაც ახლობლურად, თუნდაც პირი, ანუ აი ძალიან მაღიზიანებს. შე როგორ ხარ? და კალაპოტიდან მაგდენ რაღაცაა. კი და კალაპოტი შესაძლებელი უხეშიც ვიყო, იმიტომ რომ რაღაც ჩემ თავდათვის ინსტინქტი ხშირად უფრო ძლიერია ვიდრე აზრი რომელმაც შეიძლება უფრო მშვიდად მოაგვაროს აი ეს რაღაცა კონკრეტული ადამიანის ნეტავ რას ნიშნავს ეს რატომ ანუ შენი აზრით თქვენც ასე ხართ ყველა როგორც მე და ნანიკო ანუ ეს განსაკუთრებულად გაღიზიანებს საინტერესო აუ მე კი ძალიან უზრდელობა ხო აღიქვი როგორც ფამილიარული ადამიანი ხო ხო ის და მაგიზიანდა ჩემი შვილი მეკითხებოდა პატარა იყო აი რას ნიშნავს ო ფამილიარულიო და აი აუხსენი ეხლა შენი მეგობარი ჩვენთან სტუმრად რომ მოვიდეს და პირდაპირ გამარჯობის გარეშე მაცივარი რომ გახსნა განა ის რომ მე მისთვის ან საჭმელი მენანება არა უბრალოდ ეს არ არის მისი გასაკეთებელი პირველ წუთს როდესაც სახლში შემოდის მინიმუმ პატივი უნდა ეს ჩემს სივრცეს და აი ესე რა მე ღიზიან ყველაზე უფრო მაღიზიანებს და კიდე შულზე მინდა ვთქვა აბა ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ შულს დაუტოვოთ თავისუფალი სივრცე ხო და აი ძალიან კარგი რომ თავზე დაიწყოთ ალბათ ეხლა ის ძალიან დაღლილი ალბათ ეხლა შივა ალბათ ის გაიყინებოდა ეხლა ნახე ამ ბავშვებიდან თითქოს ამას ქფშია ჩვენ ქფშია ჩვენ დაღლილები ვართ ანუ აი რაღაც ეს კი მე ძალიან ცუდად ხვდება ეს ჩვენ რომელ კლასში ხართ კი ბატონო კი ბატონო ხშირია ხშირი და ამიტომ ჩვენს გადახვედით ონლაინ იშლება ეს საზღვრები როგორ აქვს ლილუს აქვს რაღაც ეს მისი საზღვრები სადაც არ გიშ ხო მე ხა იმ დღეს შეესწრენ ჩემი კოლეგები დაავრეკე და არია ვიმღერე. თუმცა ეს ხდება იშვიათად. კი ვცდილობ რომ იმასაც არ დაუსვა ზედმეტი კითხვა არ დაურეკო, როდესაც გასულია მეგობრებთან ერთად მიუხედავად იმისა რომ ის 2 საათზე ხამე ამთავრებს სამუშაოს და მე რა ერთობა ხომ ხა და ხა 5-ზე 6-ზე მოდი სახლში. არასოდეს არ ურეკა. არა. აი მესმის რატომაც არ ურეკო, მაგრამ თან აი როგორც დედას არ მესმის გული როგორ გიძლებს. ანუ აი ნერვიულობის შენთვის. არა, გეტყვი. თუ რაღაცა უნდა მოხდეს ისეთი, სადაც ჩემი დახმარება მას მისთვის აუცილებელი იქნება, მე აუცილებლად დამირეკავენ და გამახვიძებენ. ხა, ესე იგი კარგად არის. კარგად არის იქ ჩემი დასწრება, თუნდაც ვირტუალური. ის ხელშემიშლის მეც მასაც მის მეგობრებსაც და გააფუჭებს საღამოს. ამიტომ მის დროსაც ცემპათის და ჩემ ენერგიასაც. მე მირჩევნია ეს ენერგია დავიტოვო ჩემთვის და თუ კი რამე მოხდება, მე აუცილებლად ბევრად უფრო ადეკვატური ვიქნები ახალი გაღვიძებული ვიდრე
მთელი ხამე ასე რომ მიდე და სანამ აი მდგომარეობა მაგრამ ზუსტად იცი სადარი ხო მე საერთოდ მე მძინავს მაგრამ დილას ვიღებ შეიძლება 6 შეტყობინება დაგხდეს და ეხლა აქტები წავდი იქიდან აქ წამოვედი მასაც არ უშლი ხელს ხო შეიძლება ცივსისხლიანი ვარ არა მე მგონი მნიშვნელოვანია რომ რაღაცნაირად ენდობი ხო და რომ გეუბნება რომ აქ ვარ იცი რომ იქ არის გაჩნია ალბათ ჯერ არა აქვს ეგ გამოსილი ხდები სხვა ურთიერთობა ხო იცი რამდენს ფიქრობ ხო იმიტომ რომ ჯერ ხარ რეალურად ხო და კარგია რომ ფიქრობ ეხლა იმიტომ რომ მე ვერ უფრო თავისუფალი იქნები და ეს რაღაცებს არ იფიქრებ რასაც ეხლა ფიქრობ გაჩნია ალბათ როგორი ტიპია ხო ისეთ იქ შეკითხვა დავს რა უბრალოდ ძალიან ლამაზად გამოიყურები ეს ერთი რა კითხოს ყოველთვის სწორად სწო ეგო ეგო კი ბატონო ხო და ალბათ ბავშვსაც გაჩნია რა ხასიათს როგორი ტიპია თორე შეიძლება სხვა ტიპის შვილი რო გყავდეს შენ სურე ყოხში აი გეტყვი ახლა მე ჩემი ცხოვრებისეული აღმოჩენა არის შალვა ამონაშვილი და პატა რომელთანაც უშუალო კონტაქტი დავამყარე და მათთან არერთხელ სემინარზე ვიყავი და ერთი ჯადოსნური რამ თქვა ბატონმა შალვამ თქვენო თუ თქვენს შვილში დაინახავთ ღმერთსო ეს შეიძლება ღმერთი ახლა ვერ მიხვდეს ბელი მაყურებელი რას გულისხმობ თქვენ თუ მას ენდობით და დარწმუნებული ვიქნებით რომ ის ყველაფერს შეძლებს და გააკეთებს და მას ენდობით ის აუცილებლად ყველაფერს გააკეთებსო და დაშტრიხვა ეს თი რაღაც მასწავლა რაც ყველაზე მეტად გამომადგა ცხოვრებაში და რას ეძახის ბატონი შალვა დაშტრიხვას მე ვიყავ ძალიან ხულიგანი მოსწავლეო საშინელებას უშატალოზე ვიყავი და არასოდეს არ მეცადინეოდიო და ჩემმა ბრძენმა მასწავლებელმა დამიძახაო მივედიო ახლოსო მასთან რომ ჩამხედა თვალებშიო ხო და მცირეოდენი პაუზის შემდეგ მითხრა შალვა როგორი პოეტური თვალები გაქვსო ის იყო და ის შალვას მოუნდა რომ იყოს პოეტი იმიტომ რომ მას დააკისრა ეს მასშტაბებმა უთხრა კომპლიმენტი ანუ მისი მასშტაბლის ის ერთი სიტყვა ალბათ ეს ძალიან ნაფიქრი იყო და მას სპეციალურად უთხრა მას შალვას ცხოვრება შეცვალა რადიკალურად ჩვენ რაც უფრო მეც ვეტყვით ერთმანეთს რომ რა კარგი ხარ როგორ კარგად გამოგდის რა საყვარელი ხარ რა ლამაზი ხარ ჩვენ მეტად უფრო მოტივირებულები ვიქნებით კახა დღეს რა საშინლად წაიყვანე ეთერი ნაიმე აი ეს ხო იქნება შეიძლება არ დაგაფკოლოს ამან მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკან დაქხედებს მოკმედე გააჩნია ეს არის ოჯახის წევრები გააჩნია ანუ ტიპებს მე მაგალითად მყავს მეგობარი რომელიც მაგალითად თუ არ ეტყვი რომ რაღაცა ეს არა უკეთესად შეგეძლო ცუდი არ იყოს ვეღარ მიდის წინ ანუ მას აქვს ეს პირიქით მოწყობილი მე მაგალითად თუ შემაქე შემიძლია უფრო და უფრო ასე ვთქვათ ხო მოტივაცია მე ჩემთანაც ასე მოქმედებს ეს რაღაცა ყველაზე და ის არ ამბობს ამას აი რაც რო გადის ხვდები რომ ყველაზე მაგარი ჩემი მასწავლებელი ლილოა იმიტომ რომ აი დღეს რაც ვიცი რამაც დამამშვიდა რამაც აი სხვანაირად ჩემმა ხედა ძალიან ბევრი რამისთვის აი ეს ყველაფერი ხნა ლილომ ხო და ის რომ ლილუსგან ვიცი ეს რომ ნებისმიერ შემთხვევაში როგორი დამნაშავეც არ უნდა იყოს როგორი ცუდი რაღაც გაკეთებულია როგორი ნატკენიც არ უნდა ყავდეს ვიღაც ადამიანი მოფერება და შექება და არაუშავს თანაგზნობა ეს არის აი ყველაზე დიდი მოტივაცია და იმ დანაშაულის გზნობის მქონე ადამიანის უშვიც რეალურად რაღაც დააშავდა თუ დაშავებული არ გაქვს იქ როგორ ლანძღავენ პირიქით უარესი გემართება კი ასე რომ რაღაც მე მგონია ლამაზები ხართ კარგები ხართ მაგრები ხართ ასე სულ კომპლიმენტებს შევაძლევ. როგორც ჟურნალისტს, ანუ როგორც ინტერვიუერს, თუ გქონია რომ აი ახლა მე ამ ადამიანის პირად საზღურებს დავარღვევ და დაე. აი გქონია ესე გამიზნულად თუ შემთხვევით? არასოდეს. არ შემთხვევით არა? არა, იცა ყოველთვის ამსო. ხა არა. რა ვიცი, ადამიანი თუ მთხოვს რომ ამ კონკრეტულ თემას მოდი. აი გძნო ხო ამას შეიძლება არ გძნო. ბევრი არ გეუბნება, მაგრამ ხილავი არ გძნო, აი ზუსტად. რო შენ ეს არ უნდა გკითხო რომ და შენ ასტოპებ ხო ხო და იმისთვის რომ ახლა ეს ბევრი დიდ რეიტინგს დაწერს სალაპარაკო იქნება ხმაური მოყვება ამას საერთოდ აგეკეთებ აი ვიცი რომ რეიტინგისკენ მიმავალი გზა ყველა არ არის გამართლებული არსებობს რაღაცა მორალური ჩარჩოები რაღაცა ფიქსება ადამიანობა სინდისი რომელსაც ფეხი არ უნდა გადააბიჯო იმიტომ რომ შენ გინდა რომ კარგი ციფრები გქონდეს ხვალ და იცი რა არის კიდევ საერთოდ აქ მეორე მომენტია ეს მორალური ჩარჩოები ვისთვის როგორ ვინ როგორ აღიქვამს ხო ვინ როგორ ხედავს ვინ როგორ ხედავს ამ მორალურ თუმცა დილის წინ ყველამ კარგად ვიცით ხო იცი რაღაც ერთი წამი ეს რო ვაჯამებთ ვინ სად რა დავაშავეთ და ალბათ აი სინდისია რომელიც ან გვაწუხებს ან არ გვაწუხებს და რა ვიცი ბავშვი ლილუსაც ამას ეუბნება ეხლა მე რო დაწვევი ალბათ ყველას დიდი ბედნიერება არის რომ დილის წინ აი არც ერთ მომენტში არაფერი არ გაწუხებს მაგარი აი შენი ეგეთი პირადი რაღაცა საზღვარი ესე დაურღვევიათ ისე რომ დღემდე გახსოვს აი მწარეთ ყოფილა ესეთ შემთხვევაში შეგიძლია თქვა
ხანუ სახლ დაგვარს არ დავასწრებ. არა, რა თქმა უნდა, თვითონ ფაქტი. ერთ-ერთი ჟურნალ გაზეთი თუ როგორ თქვა, აი პირველი ძახმაორიანი ყვითელი გაზეთი იყო, რომელმაც ძალიან დიდი სტატია მომიწვნა, სადაც ჩემი ფოტო იყო ფაქტობრივად აი მთელ ფორმატზე, ასამია, ეს არ ვიცი რა ფორმატია. Да, ჩემი იყო მაშინ მეოთხე კლასში, მან კითხა ძალიან კარგად იცოდა. Да, მისთვის აბსოლუტურად მიუღებელი სათაური იყო, ეს იყო ჩემი შვილისთვის ალბათ ყველაზე მტკივნეული რა, მან რაც მან პირველად იგზნო თავის ტყავზე. მე რა თქმა უნდა ვეცადე მეორე დილას ყველა გაზეთი ვიყიდე, რაც კი ჩემს გარშემო ან უბანში იყიდებოდა, რომ იყიდე ან მის კლასელებამდე, უბრალოდ ეს სათაური არ მისულიყო, იმიტომ რომ ხო იცი ასაკი არის 7-8 წლის ცოტა უხეშები არიან და ძალიან მარტივად შეუძლოთ ადამიანებს ადგილს. თუმცა ეს ტრავმა ჩემ შულს დღემდე მოყვება და დღემდე ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ თემაზე რაც შეიძლება ესახებოდა ჩემს პირველ ქმარს და მის სექსუალურ ორიენტაციას, რაც გაზეთმა აი საშინელი სტატია დაწერა. დღემდე ვერ ხვდები რა მოძრავებდა იმ ჟურნალისტს, იმ რედაქტორს, როგორ შეიძლება ადამიანი ესე გათელო თავის 9 წლის შულთან ერთად. პასუხი გავაცი მას მერე სათანადო. კი, მიიღოს ხო პასუხი? არა, საინტერესო ისტორია, ეს ისტორია არ ვიცი. ხო. ზა, აი, შენთან ლაპარაკი ყოველთვის საინტერესოა, ნიკო და ხო. აა, შეიძლება ჩემი ეთერი ვთქვა? კი, აბა, გვითხარი დღეს რა. აბა, თელ ცხოვრება ბევრი შვილი მინდოდა და მოხდა ისე, რომ ერთი პასუხიც. შენს გიგდა? მეც მინდოდა თელ ცხოვრება. აი, მე ხო თავს შედავდი 4 ბავშვთან. მე სულ 5 მინდა. რა იცით რა ხდება? ბავშვი დაყო. რა? შენო გავიწდება, არ თქვა ასაკი. ირო მუსერიძე ჩვენი ის აღენი პირდება, რომ შეგა მოინდო მეო. და მე სულ 4 წ გაჩემი. აა, სურვილია ყავარი დღეს. ანუ თეატრშია პირველად გეყოლება თავიზე ბევრი. უი, იუბილარითეა. იუბილარითეა, დიახ. მოლოცავს დიდი სიყვარულით დაბადებით. მე მოლოცავ ეთერში, მოლოცავ კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ოჯახი გეყოლება ასევე ბევრ შვილებთან ერთად და გავიგებ რა ხდება სახლში მაშინ, როდესაც ერთს რო ეძინება, მეორეს არ ეძინება. ერთს რომ თამაში უნდა, მეორეს აბაზანაში უნდა. აი, როგორ ახერხებენ ოჯახები ამ ხიარულ რუტინაში ყოფას? და იცი რა გაარკვია პირადი სიმცისთვის რჩება, მე დრო და ადგილი. კი ბატონო. ჩოპლექს, ძალიან დიდი ქრონიკის დასრულების თანავე. 3 4 5. აი, იცი რა, ჩვენი თამაშა დღეს იყო 4 და ზემოთ. გადასწარე. ნანიკო, ძალიან გვიყვარ ხან და ნამდვილად ხარ ჩვენი ოჯახის წევრი. მაში. და 11 საათიანი ქრონიკის შემდეგ ნანიკოს გადაცემას უნდა უყუროთ, რა თქმა უნდა. რომელიც მის მეგობრებთან ერთად მიყავს.